სავალდებულო სამხედრო სამსახურის რეკრუტებმა, რომლებიც განახლებულ საბრძოლო მომზადების კურსს გადიან ალგეთის სამხედრო ბაზაზე, საკუთარი მშობლებისა და ნათესავებისთვის გამართულ საჩვენებელ სწავლებაში მიიღეს მონაწილეობა. სპეციალური სავარჯიშოები რამდენიმე სასწავლო უბანზე ჩატარდა. სასწავლებელი სწავლების დროს რეკრუტების ოჯახის წევრებს შესაძლებლობა მიეცათ დაბრკოლებათა ზოლის გადალახვაში საკუთარი ძალებიც მოისინჯათ. მოხალისეებმა სამხედრო ფორმა მოირგეს და სხვადასხვა სავარჯიშო შეასრულეს. ალგეთის ბაზაზე ახალწოლთა საბრძოლო მომზადების კურს ამჟამად 680 რეკრუტი გადის. სამთვიანი მომზადების პირველი ეტაპი 30 აპრილს დასრულდება. კურსის გავლის შემდეგ ახალწოლები ტერიტორიული პრინციპის გათვალისწინებით სხვადასხვა ქვედანაყოფებში განაწილდებიან, სადაც შემდეგი 9 თვის მანძილზე იმსახურებენ. მინდა აღვნიშნო, რომ ეს კურსი აბსოლუტურად იდენტურია საკონტაქტო სამსახურის კურსისა და გადავწყვიტეთ, რომ მშობლებთან შეხვედრის დროს გავეკეთებია გარკვეული საჩვენებელი ნაწილი, რომ მშობლებს ენახათ, თუ რას ითვისებენ ამ ეტაპზე, რა აქვთ ათვისებული, რა უნარჩვევები თავიანთ შვილებს, ძმებს, ახლობლებს, რეკრუტებს. ფიქრობ, რომ საკმაოდ კარგად ჩაიარა, დაინტერესება დიდი იყო, ყავდა მოხალისეები თვითონ მომსვლელების მხრიდან და ეს გარკვეულ პოპულარიზაციას უწყობს ხელს და ინტეგრაციას ჯარსა და სამოქალაქოებს შორის. ჩემი ძმა არის აქ და პირველ რიგში, რომელიც გადამაწყვეტინა, რომ მსგავს რაღაცაში მონაწილეობა მიმეღო, რომ ვუყურებდი, რისი გაკეთებაც უწევთ რა, ანალოგიურად მინდა და ჩემ თავზე გამომეცადა. ხუთი კვირა რო გავიდა, ჩვეულებრივად მოგცეს უფლება, რომ დაერეკათ და ამერიკა ჩვეულებრივად და მოვედით. ნახე დღეს როგორ გაიარეს, გააკეთეს, რას გადის ქართული ჯარი, რას აკეთებს, როგორ აკეთებს, ყველაფერი ნახე. დღეს ჩავატარეთ პირადად ჩემ ოცეულმა პირადად შემადგენლობამ. ჩვენება იარაღით, რა თქმა უნდა, ოჯახის წევრებს შევხვდი, ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება ამ ხუთი კვირის მანძილზე. არ ვიცი, რა ვერ გამოხატა უბრალოდ.